მშვიდობის სალოდოს მოყვარულო, კვლავ საღამო, დიახ, მე შემოგეჭერით ეთერში და რა თქმა უნდა, მორიგი გათამაშება საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე, რომელსაც ქვია ლოტო 5.35 ოქროს ბურთი. საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით 70 წელს ვულოცავთ ლეგენდარულ ფეხბურთელს ალექსანდრე ჩივაძეს. გილოცავთ ბატონო ალექსანდრე, მრავალს და ეს არის წინსვლები და წარმატებები ცხოვრებაში. მოკლედ დღეს ალექსანდრე ჩივაძე 70 წლის გახდა და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2371 ტირაჟი 118,000 ლარზე მეტი ჯექპოტით და ვნახოთ აბა რა იქნება სამშაბათს საღამოს 3 2 1 დავიწყეთ. ვნახოთ რა იქნება სამშაბათს საღამოს და იცით რაც იქნება, იმიტომ რომ ჩვენი პირდაპირ ეთერის დამთავრებისთანავე, ჩვენი ონლაინ პირდაპირ ეთერის დამთავრებისთანავე ერთ საათში რუსთავი 2-ზე 6.42 გელოდებათ მორიგი ტირაჟით და 1,900,000 ლარზე მეტი ჯექპოტით. ჩვენ კი დავიწყოთ და ვნახოთ აბა რა იქნება დღეს. აბა მიდი, აბა ლოტოტრონ შენ იცი, დავიწყეთ. პირველი ბურთი ჰაერშია და ათიანი არის პირველი ბურთი და 2361 ტირაჟი, გახსნად გამომიცხადებია ათიანით. ვნახოთ აბა ათიანს ოციანი მოყვება თუ არა და რა ბურთი იქნება შემდეგი. ოციანი არა, მაგრამ 25-იანი მოყვა თუ არ ვცდები, ხო? კი ბატონო, 25-იანი მოყვა ათიანს და 10 და 25, ორი ბურთი უკვე ცნობილია, მესამე ბურთის ჯერი მოვიდა და ვნახოთ აბა მესამე ბურთი. ოქროს ბურთი, ოქროს ბურთიო! ოქროს ბურთიო, როგორ გამახარე ლოტოტრონ? ეგონა რომ ანანო მოვიდოდა და იმიტომ ჩამოაგდო და ეხლა დააკვირდა და უკვე დაგვიანებულია. ოქროს ბურთი გვაქვს დღეს. აჰა, ვნახოთ აბა შემდეგი ბურთი რა იქნება? 30 არის შემდეგი ბურთი. სამი ბურთი ცნობილია, პლუს ოქროს ბურთიც გვაქვს დღევანდელ გათამაშებაში. რა მაგარი ამბავია, იცით ხო წესები როგორც არის? არის ოქროს ბურთი, არის ხუთივე ბურთის დამთხვევა, ჯექპოტი გათამაშებულია. შემდეგი ბურთი არის 35. 35-იც არის, აბა, არის ყველა ნომერი არის თქვენთან ბილეთებში აბა, იქნებ გათამაშდეს დღეს ჯექპოტი, ძალიან მაგარი ამბავი იქნება ნამდვილად. და ბოლო ბურთი არის 16. 16-მა დაამთავრა 2361 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ ყველამ ერთად წავიდა 10, 25, 30, 35, 16 და ოქროს ბურთი. იაბადაბადაბადუ. ვნახოთ აბა რა მოხდება შედეგებს. ველოდებით მანამდე კი რა თქმა უნდა საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხი უნდა გამოვიწეროთ და loto.g მეგობრებო, დიახ, ცოტა კიდეც შეგიძლიათ მოასროთ, შეხვიდეთ და ონლაინ შეიძინოთ 642-ის ბილეთები. დღევანდელ გათამაშების ბილეთებს ვერ შეიძინეთ ლოტო ჯიზე, ჩვენი ოქროს ბურთზე საბოლოოდ შეგიძლიათ სხვაინდელი გათამაშების შეიძინოთ. მოკლედ ლოტო.ჯ გელოდებათ. აბა რა ამბავია დედა დედა 10 25 30 35 16 და ოქროს ბურთი 701 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და ოთხი ადამიანი იყო ერთი ნაბიჯით ჯექპოტთან და ვერა სამწუხაროდ ოთხივეს თითო რიცხვი არ იყო სადღაცა რაღაცა რომელიღაცა რაღაცა არ დაწერეთ. არა უშავს მოკლედ ასეთი იყო ოქროს ბურთიანი 2361 ტირაჟი. ვნახოთ აბა ხვალ რა მოხდება. ყველას მოგება.